15 წუთი ჩა. კი ბატონო. მადლობა, მოგესალმებით, კოლეგებო. Და მინდა საზოგადოებას მიმართო, რომ დღეს ჩვენ ვიხილავთ ბიუჯეტში ცვლილებებს, რომლის მიხედვითაც ბიუჯეტი კვლავ გაიზარდა ჭარბი შემოსავლების ხარჯზე და რომ არ დაჭდეთ შთაბეჭდილება, რომ ოპოზიცია არის შარზე, იმიტომ რომ გამოვიდა ამდენი შენიშვნა, მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ნაერთი ბიუჯეტი მთლიანად ჯამი, რომელიც წელს დახარჯა და უნდა დახარჯოს ქართულმა სახელმწიფომ, ქართულ ხელისუფლებამ არის 22 მილიარდ 300 მილიონი. არ არის პატარა ციფრი. Და მოდით ახლა გავუყვეთ ვინ არის კმაყოფილი. Რომელიც საზოგადოებრივ ფენას შეეხო ეს. სკოლაში ბავშვები შიმშილობენ. 800,000 პენსიონერიდან 400,000 აქვს კაბალური ვალი. საშუალო ასაკის ხალხი ქვეყანიდან გარბის და გაივსო სავსეა მექსიკა, ამერიკის საზღვარი, ევროპული ქვეყნები. აბა ვის ხმარდება ეს ამ ხელავთან ხა? მოდი დავფიქრდეთ, პრობლემა ხო არ არის ხარჯვაში, შემოსავლები რო გვაქვს, კარგია, მაგრამ ვიზე ხარჯავთ? ვინ არის ის საზოგადოება, ვინც მოიხმარს ჩვენ ყველას იკეთეს, რომელსაც უნდა ეჩინებოდეს, ეტყობოდეს ის, რომ 22 მილიარდ 300 მილიონს ხარჯავს დღეს საქართველო. აი ეს არის მთავარი პრობლემა და ეს არის ის, რაც ჩვენ გვასაუბრებს ოპოზიციას და გეუბნებით, რომ კონკრეტულად მივმართოთ ეს თანხები იკეთკენ, რომ ეს დიდი პრობლემები აღმოფხვრათ, ქვეყანა არ დადგეს იმ კატასტროფის წინაშე, რომელსკენაც მიგვაქანებთ და სახეცო აქვს დემოგრაფიული კატასტროფა. უფრო მეტი ადამიანი გარდაიცვალა, ვიდრე დაიბადა. ამხელა რაოდენობა იმ ადამიანების, ვინც ეს ქვეყანა დატოვა, და ამხელა ციფრი ხალხის, რომელსაც აქვს კაბალურად მაღალ პროცენტში აღებული სესხი, და ესენი არიან პენსიონერები. 400,000 სამდე ადამიანი. ყოველ თვიურად 32%-იან სესხის გასტუმრებაში გაწყდა წელში აღარ შეუძლიათ ამ ხალხს. 90 პენსიის 1/3 ტოვებენ ლიბერტი ბანკში. ლიბერტი ბანკის მონაცემები, წლიური მოგება არის კარგი, პენსიონერები არიან კლავ ძიმი არჩევანის წინაშე, იყიდონ პური თუ იყიდონ წამალი. გუშინ ჰქონდა საკმაოდ კარგი განხილვა, საგნობრივი განხილვა, მათ შორის უმრავლესობის წევრები იყვნენ ჩართული და საოცრება. ეს ადამიანები გვეუბნებიან, თითქოს ბიუჯეტი გაიზარდა და თქვენ რატო ხართ უკმაყოფილო და თითქოს რაიმე საკეთებენ, რაიმე ნაბიჯს დგავენ პენსიონერების მიმართულებით სასიკეთოს. და აი ხოა მომდევნო წლის ბიუჯეტში პენსიების და ესეც უსამართლობა, დიდი უსამართლობა. დიდი უსამართლობაა ის, რომ მაგალითად მაღალმთიან რეგიონში პენსია იქნება 500 ლარი. მივესალმებით, ძალიან კარგია, მაგრამ რა დააშავა თბილისელმა, რუსთაველმა, ბათუმელმა, ქუთაისელმა, წყალტუბოელმა, ზესტაფონელმა პენსიონერმა, ხალხო? ეს პენსია ჩვენ ხო არა გვაქვს შრომისა და დამსახურების მიხედვით, რაც ძალიან ცუდია. ხო არის ასაკობრივი პენსია? ხო არის ასაკობრივი პენსია? რატოა რომ 60 წლამდე პენსიონერის პენსია იქნება 315 ლარი და მაღალმთიანში 380 და 60-დან 70 წლამდე პენსიონერს რატო უნდა კონდეს 315 ლარი და რატო უნდა კონდეს 70 წელზე ზემოთ პენსიონერს 415 ლარი? რა 60-დან 70 წლამდე პენსიონერი რომიდის მაღაზიაში ან აფთიაქში რაიმე შეღავათი აქვს? იგივე ხარჯები არა აქვს? აი ეს არის ის, რაზეც ჩვენ მოდივართ, მიგიტითებთ, მაგრამ არ გინდათ რომ ეს გაიგოთ? რაღაცებს ეძახით პოპულიზმს. რა არის პოპულიზმი? ჩვენ რო ვიძახთით მთელი ზაფხული, რო დავდიოდით, რომ შესაძლებელია პენსია დღესვე გახდეს 400 ლარი, ქვეებს გვესროდით და დღეს გამოგაქვს მომდენო წლის ბიუჯეტი და არის 400 მილიონი. ხო ყოფილი ვართ სწორი და მართალი? შესაძლებელია რომ დღეს იყოს გეუბნებით 400 ლარი პენსია, გვესროდით ქვეებს. გეუბნებით რომ შესაძლებელია ერთჯერადად გაუსტუმროთ დავალიანება პენსიონერებს, ეს 400 მილიონი ქვემს გესროდით, მაგრამ ხო აღმოჩნდა რომ შემოიტანეთ ბიუჯეტი, სადაც იმაზე მეტია თანხა, ვიდრე ეს პრობლემის მოგვარება შეგვიძლია, მაგრამ არა. ესეთ ამას ეძახით პოპულიზმს. აქ ქონდა საუბარი რომ სიცოცხლის ხანგრძლივობამ ჩვენს ქვეყანაში დაიკლო და კატასტროფულად ჩამოვიდა დაბლა, განსხვავებით ევროპული ქვეყნებისგან.
Ai echel, șemu diuart, ahal inițiativit rom, sa pensio, asakima, daițios, mama ca cepșie, se pri, șem sirda, ca asta cu trebuie, mama ca cepșie, se scus hangzlovada, mere conda, ceanda sus comitetii stau și domare stan, am azi sau barita, ceanda sus comitetii stau și domare. Moi cu anas, cu asta statistica da, mi-i cuitit arom, ara samozda șuidi celia, sa șolo asaki, sa cartuloși, ara met samozda schra. Mama ca cepșie, sa șolo, sa șolo, samozda schra. Da, ce era să o achetept? Ra să o achetept? Trebuie mama ca cep, samozda hudit slidan, unișnăut pensia. Cartuli mama ca cepi. Trebuie să-l sasa kidan, midian, sam hedro sa valde, bolo sam sa kursiktian, mușao ben, soalo ben, inahao en ojaks. Elodebian, pensia, samozda hudit slidan, sa kidan, holot, odhit celi, kargi, dau eu tafe, vitim si psat gutra, džanda, tu scomite, ti stau și domare. Holot, odhit celi, unda, kos pensia, arari se samartliani. Tia hunda daicios, sa pensio asakma, ta unda gata n-ar trebui, unda e cu samo cicelic, cartueli, mama ca sebi stuis. Badlo babato noi raclim, harta ce ristuis, nimeni ce tu obtra, mama ca nu ca la proiect, da ucet pras. Esari su, rari populismi, ce vei gamo, vedit, da, kvitro, populismi a isrom, tres, ima srakuia, kahel glex, hectar zei, da se trusomelis, ca o vedura se trusom, ro, gamo, uita premier de rotcoaro, munda mi se tahot, kvitro populismi, arari se populismi, esari su. Tia, hal, sunt da, mohmar, des, biuget, istan, hebit, esari, sis, razet, ambo, da, Gheorghi Botkov, el marot, coes, mașin populism, miho, hari, bașin marot, gaketa, es, esari, populism, ki, arari, populism, kargi, sakmia, biuget, mohmar, deba, biuget, istan, ha, mohmar, deba, kahel, gregles, romelis, dazaral, da, setruzgan, ese unda, ihos, ese unda, gani, kargos, biuget, dara, isi, ai, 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 kada, hedit, ai, sak, scherzi, micinaus, es, ankhoeknis, biuget, oras, 22 miliard 300 milioane scharjaut. Da mitcharit categoria adamianebis romeli e kmaqopili. Ai ese ragatsebshi tseria uamravi tankhebi. Geobnebit ro mitset es tankha. Pensionebis gaustumrot erjela da davleneba. Da pirdapirve meore dghesve 400000 pensioners vi sakhshi sheitas 90 da 100 larit mets. Kan amaze kaks rames gavaketebt. Vitrei scaunațilot, ragața, smigața, ragața și uazlot, ca o gheparova și accenții merg în ținaga ustorima, i s-au vresim la zero. Tautați-o și pulsar harjaut, turme. Agher pensionează pulsar harjaut. Kena nebat, bașo, bistui, stanha, romel, scola și pedagoge, bicuie, bune, biero. Bașo, bi, modian, șieri. Matara, sakshi, șase mami si cueba, șase mami si caloraji, sau bari agarari, scanat leba, zero, verige, benimitor, șase mami si cueba, verige, ben, sau bari ema zero. Mat, ce am tu el oba secnă, să spun, modit, David, scot, am să mi-s câteva. Hom, ohehta, da, gaket, da, e salen jihashi. Da, David, era un salen jihashi, beura tu câte zgomare obașia, sașul, scole, bis infrastructura, vidre, magali, da, rustau și batum și kutai și teilau și anzug de ce? Ara batonego. Tot mai sunt ia chartul. Ara batonego, magram, argind, da, am zis câteva. Argind, da, aba, visuah, mart, ai gult pe la visuah. Marto chinovnike vi unda qavdne kmaqopili sakhmtsebo samsakhurebshi vins mushaoben Marto mat gvakhares rom isa rakvia moemateba chinovnikebs khelfas Marto es ari teli sakartvelo sadarian bavshvebi sadarian pensionerebis interesebi sadarian tsvondelebi romelis miqavs jarshi da 500 lari ro dagenshta 24 milioni chirdeboda sadarian mati interesebi ratom aris ase aseti usamartloba ratom aris amkhela diferentsiatsia Ratom, aris am chela diferențiația, când scoieba, xuta silari, pensia magam tianși, tara persar verci, venatsvale sukvalas, quella pensionar sunt magam tianși scorobs, magram, kide ertkhuli meore, rustavshi ro pensionar scorobs, kutaishi ro pensionar scorobs da, batumshi da zugdichi da telavshi da tbilishi. Imas rato ak 380 lari. Rato, tu uzdit, rato uqobt, rato apirisperet, gauzardot quellas khuari ami sashvaleba am biudzhetshi. Hop, treaba, hop, Dimitru, ai, orieta stormețels, ari cu amhela, bugeti. Magași, e sakmero, am deni, ari cu orieta stormețels, bugeti. Da, halki argarbo, da, am cuernida. Halk s-ar conda, am deni uali. Pauși, vi arsim și lup, denese. Esegi, aver, harjaut efecturat, harjaut arasurat, harjaut politicuri, miza ce ți-o înlobit, am gaun din arda, cu ecanat, ce s-a mai misat, Dimitru, am gomareu bași. Realoba, aris, purcel ze schoa. Ca hol tuara, cucea și aris schoa. Tu e hedau, ta hutebit schoa, Damianebs, ce e hedau, ce e ens, ca și rubul pensionebs, aptiakebsi, sasul satul magazinebsi.
ჩვენ ვხედავთ ჩვენს ადამიანებს, მათ შორის სამართალ დამცავი სტრუქტურებიდან, რომლებიც მექსიკის გავლით, 1000 წვალებით უწევთ, რომ თავი დააღწიონ სიღარიბეს, ოჯახები არჩენ და გადავიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენ ვხედავთ ჩვენს ღირსეულ თანამოქალაქეებს ევროპის ქვეყნებში, თუ როგორ უულია, როგორ უფრთხილდებიან პენსიონერებს, როგორ შრომობენ იმისათვის, რომ აქეთ საქართველოს ოჯახები არჩინონ. რატომ უნდა ხდებოდეს ესე? ხო გვაქვს ეს თანხა, ეს 22 მილიარდ 300 მილიონი, ძალიან მაღალი ციფრია. რომელი მეფენა თქვათ, რომ აი კმაყოფილია და აი რომელმა დაძლია სიღარიბე იმ სიღარიბის პროექტებით, რომელიც აქ თავს იწონებთ, რომელმა დაძლია? Tu, სიღარიბეს ეფექტურად ვებძვით. Rato, izdeba, თქვენივე სტატისტიკის დეპარტამენტისა და ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემით, ყოველწლიურად იმ ადამიანების და ოჯახების რიცხვი, რომელიც იღებენ სოციალურ შემწეობას. Მათ საწინააღმდეგო არაფერი არ გაქვთ, მაგრამ ესე იგი, არაეფექტურად ებძვით, არაეფექტურად ხარჯავთ, ანიავებთ ამ ხალხის დოლარს და არაკეთებთ არაფერს ამ მიმართულებით, რომ ფული ბოლომდე ამოგაქვთ გადასახადების ხარჯით, ხარჯზე ჩვენი მოქალაქეების ჯიბიდან, მაგრამ არ ახმართ არავის. არ ფიქრობთ პენსიონერზე, არ ფიქრობთ ბავშვებზე, არ ფიქრობთ საშუალო ასაკის ადამიანებზე, არ ფიქრობთ წვევანდელებზე, არ ფიქრობთ ვეტერანებზე. აბა, ვიზე ფიქრობთ? აი ეს კითხვაა მთავარ პასუხს გასაცემი. აქ არავის არ ადარდებს, რომ არა ევროპულ ინტეგრაციაში ხელის შეშლისა თქვენ იმპიჩმენტს გამოუცხადებთ თუ არა საქართველოს პრეზიდენტს. აი ჩვენ ნაკლებად გვადარდებს ეს. ჩვენ გვადარდებს დიახ პენსიონერების ბედი, დიახ იმ ბავშვების ბედი, რომლებიც შვილები არიან სკოლაში, დიახ იმ წვევანდელების ბედი, რომლებსაც 500 ლარი ვერ გაიმატეთ, დიახ იმ ადამიანების ბედი, რომლებმაც საკუთარი მომავალი, საკუთარი ის ასაკი, რომელთაც უნდა დამდგმარიყვნენ საკუთარი შვილები და შვილიშვილებით მოუწევთ ევროპაში და ამერიკაში ძიმე სამუშაოების მუშაობა და საქმიანობა მისთვის, რომ აქ ოჯახებიან. დიახ, ჩვენ ეს გვადარდებთ და თქვენ გადარდებთ, როგორ შეუწყვიტოთ ეხლა სალომე ზურაბიშვილს პრეზიდენტობის ვადა, იმიტომ რომ ეხლა გააქვთ მომენტუმი, რომ რაღაც ხმოსნებით აირჩიოთ ვიღაც პრეზიდენტი და 4 წელი ყავდეთ თუ 5 წელი მერე ის პრეზიდენტი. სხვათაშორის დიდი ეჭვია, რომ სალომე ზურაბიშვილზე უარესი კიდე, იმიტომ რომ თქვენ ეს ყოველნაბიჯს აუარესებთ იმას, რა ქვია, როგორც კვალიფიკაციას, ვისაც ნიშნავთ დაწყებული პრემიერიდან დამთავრებული ნებისმიერ მინისტრამდე. და ეხაც ესე იქნება ამ პრეზიდენტთან დაკავშირებით, თუ მიახცეთ, დიდი ეჭვი მაქვს, რომ ვერ მიახცეთ. აგერ გამოვიდა ევროკავშირის ელჩი და თქვა, რომ ეს იმპიჩმენტის პროცედურა აზიანებს და ხელს არ უწყობს ევროპაში ინტეგრაციას. არა, თქვენ რა გონიათ, შეწყვიტავთ ამის კეთებას? არ შეწყვიტავთ. ისე როგორც არ შეწყვიტავთ, არ გაითვალისწინებთ არცეც, რასაც გეუბნებით სწორს და გააგრძელებთ ამ ბიუჯეტის ეხლა დაიწყება უმრავლესობის გამოსვლები, ხოტბა დიდების შესხმა, რომ თურმე რა კარგია, რა მაგრები ხართ, რომ ბიუჯეტი გაზარდეთ. ერთადერთი, აგერ ერთ-ერთი მაჟორიტარი გამოვიდა გუშინ და საკმაოდ საკმაოდ, თუმცა ინფრასტრუქტურაშიც არ ამბიგაქთ ის ფული სწორად. გამოვიდა და აგერ შენიშნა გაკეთათ, აღარ მინდა შარში გავხვი, აგერ ბატონი ტყიბულის და იმის დეპუტატმა, რომ თურმე იმასაც არ აძლევთ ამ ფულს. ხო და ამიტომ ესია ბატონებო, არავინ არც ერთი ფენა საზოგადოებისა, ყველაზე მოწყვეტი ჯგუფები, რომლებსაც ესაჭიროება და ბიუჯეტიდან ხარდაჭერა, თქვენ მათ ხარს არ უჭერთ, არ ეხმარებით ეფექტურად. იმიტომაც არის, რომ გარბის ხალხი საქართველოდან, იმიტომაც არის, რომ შობადობა შემცირდა, იმიტომაც არის, რომ პენსიონერი გაჭირებულ მდგომარეობაშია, მაგრამ რუხაძე ხო ამ ყოფილი? მთავარი ეგ არის თქვენთვის. არა ბატონებო, რუხაძე წავლენ და წამოვლენ, ეს ქვეყანა არის ამ ხალხის. ეს ქვეყანა ზურგით მოიტანა იმ 400,000 პენსიონერმა, რომელსაც ძარცვავს ლიბერტი ბანკი, გეუბნებით. ერთჯერადად რა გახდა, გაუსტუმროთ ეს დავალიანება? მე გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ეს ბანკს არ მიცეთ მანიპულირების უფლება, რომ თქვა, რომ მაღალი რისკის ჯგუფია პენსიონერები და აღარ ქონდეთ ესეთი ტარვალური და მაღალი პროცენტი. რა გახდა, ხო გვაძლევს ბიუჯეტი ამ საშუალებას? მე ნაკლებად მაქვს იმედი, რომ თქვენ ამას გაითვალისწინებთ, მაგრამ მე მაქვს იმედი ქართული საზოგადოების, იმ პენსიონერების, რომლის ინტერესებისთვის ბრძოლაში ჩვენ არ დავიღლებით, იმ ბავშვების და მშობლების, რომლებსაც შვილს უშვებენ სკოლაში და სკოლა ვერ აძლევს განათლებას, იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან მშვიდები. მე იმედი მაქვს ყველა იმ ადამიანის, ვინც კარგად დაინახა საქართველოში, რომ თქვენ არ ხართ ხალხისთვის მოსული, რომ თქვენ 22 მილიარდს ჩვენი ჯიბებიდან ამოუღებელ თანხას არ ხარჯავთ ხალხის ინტერესებს და ხარჯავთ მხოლოდ საკუთარი ინტერესების გათვალისწინებით. დიდი მადლობა.
Mă lupt cu tituti, minus, am tituti.